Ცნობილი ამერიკელი კინორეჟისორი დევიდ ლინჩი და მისი ფონდის დელეგაციის წევრები საქართველოში ვიზიტის ფარგლებში განათლების კომიტეტის თავმჯდომარეს მარიამ ჯაშ შეხვდნენ. შეხვედრას კულტურისა და განათლების მინისტრებიც ესწრებოდნენ. დევიდ ლინჩმა საქართველოში საერთაშორისო კინო უნივერსიტეტის გახსნის ინიციატივა და საერთაშორისო კინოფესტივალის პროექტი განიხილა. ამერიკელი კინორეჟისორი ამ საკითხებთან დაკავშირებით კომენტარს ხვალ 12 საათზე სასტუმრო თბილისი მარიოტში პრეს კონფერენციაზე გააკეთებს. ხვალვე 19 საათზე კინოთეატრ ამირანში მისი ფილმის ჩვენებაც გაიმართება. მოუხელი სახელმწიფო კინოს თეატრის და კინოს უნივერსიტეტის შესახებ, რომელიც კულტურის სამინისტროს სისტემაში შედის, შევთავაზე მას ასევე განიხილოს შესაძლო თანამშრომლობის მოდელი უნივერსიტეტთან, ან სულაც უნივერსიტეტის ბაზაზე დაიწყოს გარკვეული პილოტური პროგრამები. ჩვენ გავაცანით ქართული კინოს ისტორია, ის შესაძლებლობები, რომელიც არსებობს როგორც სახელმწიფო თეატრალური უნივერსიტეტის ბაზაზე, სხვადასხვა სახელმწიფო თუ კერძო უნივერსიტეტების ბაზაზე, რომელიც შეიძლება იყოს გამოყენებული პირველ ეტაპზე ახალი სკოლის დაფუძნების თვალსაზრისით, ასევე შეიძლება იყოს საუბარი ერთობლივ კინოპროდუქციებზე და კინოფესტივალებზე.